ერთი შეხვდა მეორეს ქუჩაში. და რაღაც რაღაც აი ამ მოტივაციის ორი პერსონაჟია რა. ძალით რო იღლებიან ბიჭო აი. იცი რა მაგიჟებს, იცი? რაღაც ფორმატი რო არის შეთითქნილი და ეგეთი ხო არა ხარ, აი სარკესთან შენ თავთან რო რჩები, ეგეთი ტიპი ხო არა ხარ. ორი ეგეთი პერსონაჟი შეხვდა ერთმანეთს და სტანდარტი. შენა და ბიჭი რა მღელაა ეხლა? ხო და ეს პასუხობს. მეოთხეშია. ანუ რომელ მეოთხეშია, კლასშია თუ წელში, ამას არ აკონკრეტებს რა. სად არის? და ის მეორე. ვა, ამხელა რატო? რა შვება, გაგინებს უკვე დედის რა. ეს რო სასიხარულოა, ის თუ გაგინებს რა, ძალით რო იტყვი. და აბა ბიჭო ეს, აბა ბიჭო დაიწყო უკვე მომესწრო. ამანაც მიუციმა რა. და ის ეხლა. და გოგო? გოგო ამთავრებს უკვე. ვა, ამხელა დრო.